ჩვენი გუნდი ორიენტირებულია თქვენს შედეგებზე და დღეს მოკლედ გაგაცნობთ, როგორ მუშაობთ და რას უნდა ელოდოთ ჩვენი მომსახურებისაგან. დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა იქნება არბიტრაჟი და ბრიტანეთის შესაძლებლობები და დავიწყოთ. იცით, რომ ბიზნეს დავა სასამართლოს გარეშე შეიძლება გადაწყდეს? ამას ჰქვია არბიტრაჟი, პროცესი, სადაც დამოუკიდებელი არბიტრები იურიდიულად მართებულ გადაწყვეტილებას იღებენ. და აქ შემოვიყვანოთ ბრიტანეთი როგორც ნეიტრალური და სანდო გარემო. გლობალურად აღიარებული არბიტრაჟული ინსტიტუტები, როგორებიც არის ლონდონის საერთაშორისო არბიტრაჟის სასამართლო. ეს არის მარტივი და სწრაფი პროცესი. თუ სიტყვაზე საქართველოში გაქვს დავა უცხოურ კომპანიასთან, არბიტრაჟი ბრიტანეთში ნიშნავს, რომ შენი საქმე განიხილება პროფესიონალურად, დროულად და, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დონეზე. ზოგჯერ ეს არის ყველაზე ჭკვიანური გზა. და ამ პროცესში თუ იურისტის დახმარება დაგჭირდებათ, თქვენ იცით, ვის უნდა მიმართოთ, ეს არის Lawlex-ის გუნდი, რომელიც გაგიწევთ პროფესიონალურ გზამკვლელს და დაგეხმარებათ ნებისმიერ არსებულ საკითხში.